მაგის ალბომი ძვირფას მაყურებელო ეს მე ვარ ცოტნე მაის სურათზე და ჩემ გვერდზე სანა მარია ამბაროვი და ჩვენ გავაკეთეთ უკვე აუზი როგორც შეგპირდით გამარჯობათ მეგობრებო მოდი ანა გადავხტეთ ვაჩვენოთ თუ როგორი ღმა მაყურებელს აი ესეთ ღმა ღმა წყალია ისე ჩვენი მაინკრაფტის კაც წინა სერიაში შეგპირდით უნდა გავაკეთო შადრევანი მეთქი მოდი დღეს გავაკეთებ ამ შადრევას ულამაზეს მე წინა სახლში თქვენ არიცით გავაკეთეთ ძალიან ძალიან დიდი შადრევანი და ცოტე მათ იცოდა ის დაგვეკავი გაახლა ის სახლი და მოდი გავაკეთოთ ახალი შადრევანი კარგით დავიწყოთ ცოტნე დავიწყოთ ცოტა აუსთან ახლოს გავაკეთოთ აი აკო ამოთხარე მიწას ქვია აი აკო აიგრე ძალიან დიდი შადრევანიც ხო არ გვინდა ისე არა პატარა იყოს რა სილამაზისთვის რაღაც იმიტომ რომ აყურებაში თავეჭდილება დაუტოვოთ ისეთი რომ ლაიქები და კომენტარები არ მოკლებოდეს აბა რა კიდევ შეგახსენებთ ბატონებო რომ დალაიქოთ ეს ვიდეო როდესაც სანამ ვიდეოს ნახავთ მანამ დალაიქეთ ვიდეო შემდეგ კი უყურეთ ამ ვიდეოს თუ ეს თავეჭდილება დაგჭირთ დაწერეთ კომენტარებში და ბევრ ლაიქი გქონდეს ამ ვიდეოს. დიახაც მართა ისო. იმიტომ ვიძახით ამას ჩვენ რომ ეს პირველი დღეა. სულ დავდეთ ერთი ვიდეო Minecraft-ის. ახლა ვდებ მეორე ვიდეოს. მეორე ვიდეოს დებ და მოდი გავაკეთოთ და მივხედოთ ჩვენ შადრევანს. მოიცა ერთი გავაკეთე და მე ეკიდან გადმოუშვი. აი ეგრე. აი ასეთი ლამაზი. ცოტა გაასწორე. მოიცა და გავა. ოი, გადაკეთე. ასე. მოდი ისიც. აი წყალი წამოვიდა. აი ასე ლამაზი ჩატევანი გვაქვს. ცოტა გავადიდოთ, აი ასე. ახლა როგორ ლამაზია. მოიცა ეს ცოტა დავკეტო, ძალიან მაღლაა. აი ახლა ნახეთ. აი ეს ისი დაკეთე. დედა. ვიდეოს ვიღებთ ახლა და გვაწუხებენ რა პატარა ბავშვები, მაგრამ ჩვენ მაინც გავაგრძელოთ ვიდეოს გადაღება. პატარა ბავშვები გვაწუხებენ და თქვენ არც ინტერესს. ყურადღება არ მიაქცეთ ამ პატარა ბავშვებს. მაური შეიძლება წარმოიქმნას. კი. მოდი გავაკეთოთ ბალახები და ვარდები. სკაი სილამაზისთვის იყოს რაღაც ეგრე. მოდი ახლა გავაკეთოთ ვარდები, წითელი. იყოს. ახლა მიწევი და გჭირდება რომ აი ეგრე გაშემო? კი. იყოს ეგრე. ის მეორე აუსთან რო გავიყვანოთ არა? მეორეს. აა აი ცრას ვიძახე მე. ანუ ეს წყალი წყლის გამოსადენი რო გავაკეთოთ და ჩვენ აუში რო ჩადიოდეს წყალი. ხარ ხარ მოიცა და ვიცი ეგ როგორ გავაკეთო. ვიცი მაგას მე სწავლობდი. და აი ახლა გავაკეთე თქვენ. და თქვენ რომ ისწავლოთ. აი ახლა ვისაც აინტერესებს. შემდეგ ასე ვაკეთებ. მე რა ვაკეთებ? უი, აი, ვინე? სათა გაბაკო. აი ასე ვაკეთებ. მე ამას წყალი უნდა გადმოდიოდეს, ხო? კი, აბა რა. ასე? ეგ გვერდები აუმაღლებ არ გადმოვიდეს. აი ასე. აი, ეს ადგილი დაბლა ადგილი. აი ეგრე. ასე. ეს აუმაღლე ეგენი. უი, აქ ხომ აუმაღლებდი მე. არა უშო. უი, საფტი. აი ასე. ეგრე. აი ასე თამო. მოდი ჩაუშვოთ ახლა. ცოტა დავამოკლოთ. ამას მე გავაკეთებ. იყოს ეს იყოს. ეგ წაშალე, ეგ მერე კი. ასე. მოდი წავიდა, აბა გადმოუშვოთ წყალი. დიდი აბა. ეს
აი ესე გადმოვიხოთ. ნახეთ რა ლამაზია. პირდაპირ აუში ჩაედინება. ჩვენი ულამაზესი შადრევანი ნახეთ. ლამაზია. კი, როგორ არა? შენერია. ეს ყვავილები არ დაგვავიწყდეს. კი, ახლა შილამაზისთვის აბარა. დადა ჯოგობიო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო. რა თქმა უნდა, კომენტარები და ასევე არ მოგეკლოთ ლაიქები. ესე ჩვენი შედრევანი და სუმთლიანი დაუთვალიერებლად მაყურებელთ. აი ეს. ისე ახლა ისე არ ვქნათ, რომ ეს წყალი გადმოვიდეს. იყოს ესე. აი ეს დივანი საერთოდ იყოს აზრი არა ეს შადრევანი და ისე რაღაც ეგეთი ახლა სუმთლიან დაუთვალიერებელი მან ხე ხوار დავდგათ არა ხე არ მოუხდება ძალიან გაატიკოთ რავი ნუ ყოველები ო მაგარი გაფორმება აქვს ჩვენს აუს და დავადოთ ჩვენ ყობის დავაწევოთ ჩვენი სახელი რა რო არ შეცდეთ არავინ ой ак там ценя ай გამოსავსები იყო ის მე დავინახე მე რომ თქვი მიხვდება თქო და აი ახაც გამოსოთ ნახეთ რა ლამაზია აი ასეთი ლამაზი შადრევანი გვაქვს მოდი ახლა ის წავშალოთ აი ეს აღარ ჭირდება ნახეთ რა ლამაზი აუზი გამოკვირდა ბატონო აი ახლა ჩავამატოთ აი ეს და მოდი დავამშვიდობოთ მაყურებელს. ესეთ პატარა ვიდეო გამოგვივიდა. პატარა და ლამაზი და მოდი ახლა საერთოდ დავათვალიერებინოთ. გარშემო დავათვალიერებინოთ. და მიწის ქვეშაც დავათვალიერებინოთ, როგორი გამოგვივიდა. ერთი წუთი ერთი ახლა ავიღოთ ქვიშა. ხო, მე მიხვდი. აი ახლა ვიდი. ასე სიმამაზის ქვიშა. ახა. ქვენ მეგობრებო, არ თქვა თქვენ თუ მიხვდიო ხოლმე. კარგი. კარგი, რა. მე ვერ ხვდები რა საკეთებ ახლა. ან მაგიდას, ან რას? აა. ვაი, სათავე. სათავედით. აი, თქვენ თუ მიხვდით მეგობრებო, წერ კომენტარებში. აა. ალო მოძე, მიხვდი უკვე. არ გამოგივიდა. შემოტყובה არ გამოგივიდა. უბრალოდ თავიდო რომ გააკეთე მე თქვი, გადმოსახტოს აკეთებს თქო და რაღაც და. უი, ნახეთ. ოდიშით ისევ ხარბეზი. წარმოიქმნა. წაშით უნდა ეთიშებოდეს ეს ხარბეზი. ალე ხატავთ რაღაცები და აი გავიდით მოდი ესა ვიცირვეულია ცოტნე მე რა ვიცი ჩემი არა რაც შეშლელია. აი მოდი ახლა წავშდი რამე. მოი დავშალოთ ეს. აბა რა TikTok-ი? არ უშო მე ისევ გადმოიწერება. ორი ვიდეო გავიდეს ეთერში. YouTube-ზე დაიდოს. მგონი მორჩა? მოი დავამშვიდობოთ მეგობრებო. ეს არის ჩვენი ლამაზი კაქტუსები. მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არ. და ჩვენ დაგემშვიდობებით და ნახვამდის. ой. ნახვამდის ძირფასო. ა დასამატებელი დაგვრჩა? და კარგად. ნახვამდის მეგობრებო.